ვიწყებთ ქალურობის, სილამაზისა და მიმზიდველობის მედიტაციას. სანამ მედიტაციას დაიწყებთ, დაპაუზეთ, ნელა დალიეთ ერთი ჭიქა წყალი და შემდეგ განაგრძეთ. დაჭიქით მოხერხებულად ისე, რომ თავი და ზურგი ეყრდნობოდეს. ხელები და ფეხები არ გადააჯვარედინოთ, დახვჭეთ თვალები. მთელი მედიტაციის განმავლობაში ისუნთქეთ ნელა და ღრმად. ჩაისუნთქეთ ცხვირით, მცირე პაუზა, ამოისუნთქეთ პირით, ისევ პაუზა. თქვენი სუნთქვა მშვიდი, ღრმა და თანაბარია. ყურადღება მხოლოდ ჩემს ხმაზე გადაიტანეთ. ჩაისუნთქეთ და ყოველი ამოსუნთქვისას გაუშვით დაძაბულობა, დაღლილობა, ზედმეტი ფიქრები. ყველაფერს უშვებთ ზედმეტს, ის რაც არ გვჭირდება. ეხლა წარმოიდგინეთ გრილი ნაზის სია, რომელიც თხემიდან ფეხის თითებამდე ნელა ეშვება. შემდეგ ისევ მაღლა ბრუნდება და სასიამოვნო ჟრუანტელი მთელ სხეულში ვრცელდება. იგრძენით, როგორ მსუბუქდება სხეული, როგორ მოდუნდა თითოეული კუნთი. წარმოიდგინეთ, რომ თქვენს წინ იშლება უსასრულო მდელო. ხასხას მწვანე ბალახში ალისფერი ყაყაჩოები ყვავის. შეიგრძენით მიწის სურნელი, ბალახის სიგრილე, ყაყაჩოების ნაზი მოძრაობა ნიავში. წარმოიდგინეთ, რომ თავად ხართ ეს მსუბუქი ნიავი. თავისუფლად მოძრაობთ ამ მინდორზე. ეხებით თითოეულ ყვავილს, თითოეულ ბალახს. ყოველი ჩასუნთქვისას ივსებით მათი სილამაზით, სიცოცხლით, ფერით. შეეხეთ პეპლის მსუბუქ ფრთებს. იგრძენით ამ ფრთების სინაზე, პეპლის თავისუფლება. ნელა შემოიარეთ ეს მინდორი და მადლიერებით მიიღეთ ამ ყაყაჩოს მდელოს სილამაზე. ახლა თქვენ წინ ულამაზესი ბაღი ჩნდება. აქ ათასობით ყვავილია, მაგრამ თქვენ მათგან მხოლოდ ერთი ხართ. გახდით სწორედ ის ყვავილი, რომელიც ყველაზე მეტად გამოხატავს თქვენს ბუნებას. შემოსეთ იმ ფერით, რომელიც ყველაზე მეტად გიზიდავთ. და იგრძენით, როგორ ღრმავდება თქვენი ფესვები მიწაში. ჩაისუნთქეთ და წარმოიდგინეთ, როგორ მოაქვს მიწას თქვენს ფესვებამდე წყალი, მინერალები, სიცოცხლის ძალა. წარმოიდგინეთ, რომ ეს ენერგია ნელა ადის ფესვებიდან ღეროში, ფოთლებში, კვირტებში, გაშლილ ყვავილში, მთლიანად თქვენში. იგრძენით, როგორ ივსება თითოეული ფურცელი სიცოცხლით და მიეფიცხეთ მზეს. იგრძენით მისი სითბო. გრილი ნიავი გეფერებად, ხოლო შემდეგ უცებ მოდის მსუბუქი, შუშუნა წვიმა. იგი განგბანთ, გაგაახლებთ და კიდევ უფრო აცოცხლებს თქვენს ფერებს. უფრო ხასხასას ხდის მათ. წვიმის შემდეგ ისევ მზიანადებს. ცის არტყელა ჩანს. იგრძენით, როგორ ათბობს მზე თქვენს ფურცლებს, როგორ აძლიერებს თქვენს ფერს, სურნელს, ბუნებრივ ხიბლს და თანდათან იზრდებით, იფურჩქნებით, ჩნდება ახალი კვირტები, რომლებიც ნელა იშლებიან და თქვენი სილამაზე თანდათანობით უფრო სრულყოფილი ხდება. თქვენში გროვდება ტკბილი სურნელოვანი ნექტარი. სწორედ ეს არის თქვენი ქალურობა, თქვენი სინაზე, თქვენი სითბო და შინაგანი ნათება, თქვენი ბუნებრივი მიმზიდველობა. შეიგრძენით ეს კარგად. შეიგრძენით. ეხლა აიხედეთ ცისკენ და მადლობა გადაუხადეთ მზეს. დაიხედეთ დაფო და მადლობა გადაუხადეთ მიწას. მადლობა გადაუხადეთ ქარსა და წვიმას. ყოველი მათგანი ხომ თქვენს ეზრუნათ. იგრძენით, რომ რასაც მიწიდან იღებთ, სიყვარულით უზიარებთ ცას. ხოლო რასაც ციდან იღებთ, ასევე სიყვარულით და მადლიერებით უბრუნებთ მიწას. თქვენ ამ ენერგიების გამტარი ხართ. თქვენ ხართ ბუნების ნაწილი. მისი ლამაზი შვილი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ნელ-ნელა ჩამობნელდა და ღამის ცაზე უამრავი ვარსკვლავი ანათებს. აირჩიეთ ერთ-ერთი მათგანი. ის, რომელიც ყველაზე ახლობელია თქვენთვის. და გაუღიმეთ მას. წარმოიდგინეთ, რომ თხელი ვერცხლისფერი სხივი თქვენ და ამ ვარსკვლავს ერთმანეთთან გაკავშირებთ. თხელი, როგორც უწმინდესი აბრეშუმის ძაფი. ამ ვარსკვლავისგან, ამ ძაფის მეშვეობით თქვენთან მოდის მისი სიმშვიდე, სიბრძნე, სიღრმე, იდუმალება. ეს ენერგია ნელ-ნელა ავსებს თქვენს გულს, სულს, სხეულს, მთლიანად თქვენ და თქვენს ქალურ ბუნებას, სიღრმეს, სინაზეს, იდუმალებასა და მომხიბვლელობას ანიჭებს. იგრძენით ღამის ვარსკვლავებისა და მთვარის შუქზე, როგორ ანათებთ კრთალად, ანათებთ შიგნიდან. თქვენ არაფერს არ მტკიცებთ, არაფრის დამსახურება გჭირდებათ, უბრალოდ ხართ და ეს სრულიად საკმარისია. თქვენი სილამაზე ბუნებრივია, ასევე სინაზე და მიმზიდველობა ბუნებრივია. თქვენი ქალურობა თავისუფლად და მშვიდად იფურჩქნება. თქვენ იზიდავთ იმას, რაც თქვენ სულთან ჰარმონიაში და თანხმობაშია და თქვენ მშვიდად ირჩევთ, აუჩქარებლად, გონივრულად. თქვენ იცით საკუთარი თავის ფასი, იცით თქვენი ღირსება და პატივს ცემთ საკუთარ თავს. თქვენი ღიმილი გულებს ათბობს, თქვენი სინაზე ძალაა, თქვენი ქალურობა შთაგონებაა. და ახლა გულში მშვიდად გაიმეორეთ, რომ მე ვარ ქალური, მე ვარ ლამაზი, ნაზი, მიმზიდველი, ღირსეული. მე ვიღებ საკუთარ თავს სიყვარულით. ჩემი სილამაზე და მშვენიერება დღითი დღე მატულობს. თანდათანობით უფრო ვიფურჩქნები. ჩემი სინათლე შიგნიდან ანათებს. მე ვიზიდავ სიყვარულს, პატივისცემას და სითბოს. მე ვირჩევ საუკეთესოს ჩემი ცხოვრებისთვის. შედით ამ მდგომარეობაში, გაჯერდით ამ მდგომარეობით და დაიმახსოვრეთ ეს მდგომარეობა. ჩააშენეთ ის თქვენ, თულ თქვენ სხეულში და ყოველ უჯრედში და იცოდეთ, რომ ის სილამაზე და სინაზე ყოველთვის თქვენშია, რომ ეს ქალურობა თქვენი ბუნებრივი მდგომარეობაა. ღრმად ჩაისუნთქეთ და ნელა ამოისუნთქეთ. და მშვიდად გაახილეთ თვალს.